თუ გსურს, რომ ასაკის მატების მიუხედავად შეინარჩუნო ჯანმრთელობა და ახალგაზრდული იერი, მაშინ ეს ტექნიკა გააკეთე ჩემთან ერთად. დაჯექი მშვიდ ადგილას, დახუჭე თვალები, ღრმად ჩაისუნთქე, ამოისუნთქე და სუნთქვას მიაქციე ყურადღება. იმისათვის, რომ შენ ქვეცნობიერთან მარტივად მოხდეს კავშირის აღდგენა. მეტი ეფექტისთვის შეგიძლია ხელის გულები გაუსვა ერთმანეთს. ახლა კი წარმოიდგინე, რომ ხედავ საკუთარ თავს, რომელიც არის ლაღი. წარმოიდგინე, რომ შეაბიჯე საკუთარ თავში და იგრძენი ეს მდგომარეობა, როდესაც ხარ ლაღი. ახლა წარმოიდგინე, რომ ამ მდგომარეობას აქვს ძალიან სასიამოვნო ფერი და შეავსე ამ ფერით შენი სხეული. კიდევ ერთხელ დაინახე საკუთარი თავი, რომელიც არის ძალიან მოტივირებული და შეხედე, როგორი ხარ, როდესაც ხარ მოტივირებული. შეაბიჯე საკუთარ თავში და წარმოიდგინე, რომ ამ მდგომარეობასაც აქვს ძალიან ლამაზი ფერი და ამ ფერითაც შეავსე შენი სხეული. კიდევ ერთხელ დაინახე საკუთარი თავი მესამე პირში, რომელიც არის ფოკუსირებული სასარგებლო შედეგებზე. წარმოიდგინე, რომ შეაბიჯე საკუთარ თავში და ამ მდგომარეობასაც მიეცი რაიმე ლამაზი ფერი და შეავსე შენი სხეული. კიდევ ერთხელ დაინახე საკუთარი თავი მესამე პირში, რომელიც არის ენერგიით სავსე. როგორი ხარ, როდესაც ხარ ენერგიული? წარმოიდგინე, რომ კვლავ შეაბიჯე საკუთარ თავში და ამ მდგომარეობასაც მიეცი რაიმე ლამაზი ფერი და შეავსე შენი სხეული სრულად. ეს ოთხი მდგომარეობა დაგეხმარება, რომ შენი ჯანმრთელობა გაიუმჯობესო და შეინარჩუნო მარტივად. შეინახე ვიდეო და დაუბრუნდი ტექნიკას რაც შეიძლება ხშირად. არ დაგავიწყდეს ჩემი გვერდის მოწონება, აქ კიდევ ბევრ სასარგებლო ტექნიკას ნახავ. გისურვებ ჯანმრთელობას და ახალგაზრდულ იერს მთელი შენი ცხოვრების მანძილზე.